ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის ორგანიზებით ქალაქ გორში CYN-ის კვირეული მიმდინარეობს, რომელშიც გორისა და გორის მუნიციპალიტეტის 14-დან 16 წლამდე ახალგაზრდები იღებენ მონაწილეობას. პროექტის ფარგლებში ახალგაზრდებს უტარდებათ სხვადასხვა სახის ტრენინგები თემაზე გუნდური მუშაობა, ბავშვთა უფლებები, აქტიური მოქალაქეობა და მოხალისეობა. პროექტს მხარს უჭერს გორის მუნიციპალიტეტის გამგეობა, მისი მიზანი სამოქალაქო აქტივიზმის შესახებ სრულყოფილი ინფორმაციის მიღება წარმოადგენს. კვირეული დასრულდება ორდღიანი ვიზიტით თბილისში, სადაც მონაწილეები მოინახულებენ საქართველოს ეროვნულ მუზეუმს, ზოოპარკს, სპორტის მუზეუმებსა და ძველ თბილისს. ჩაერთვებიან გასართობ შემეცნებით თამაში City Game-ში, ასევე ესტუმრებიან და გაეცნობიან ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის საქმიანობას. ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელობით გორში, ქალაქ გორში ამჟამად მიმდინარეობს CYN-ის კვირეული პროექტის სახელწოდებას გახლავს სწორედ ასეთი, რომელშიც მხარს უჭერს გორის მუნიციპალიტეტის გამგეობა. აღნიშნულ მომენტში ახალგაზრდებს უტარდება ტრენინგები სხვადასხვა თემებზე, ისეთი როგორც არის გუნდურობა, ლიდერობა, ეფექტური კომუნიკაცია, მოხალისეობა და ასე შემდეგ. მთავარი მიზანია, რომ ახალგაზრდებს ჰქონდეთ მაღალი სამოქალაქო აქტივიზმის შესახებ ინფორმაცია და ასე ვთქვათ, მათი ინტეგრაციაც ერთმანეთთან ისეთი მაღალი ხარისხით იყოს, რომ შემდგომში შეძლონ ერთობლივად განახორციელონ სხვადასხვა პროექტები. ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის ინიციატივით გორში ტარდება CYN-ის კვირეული, რის შედეგადაც ბავშვებს გვიტარდება ტრენინგები, რომლებიც ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ ტრენინგებიდან ჩვენ ვიღებთ სხვადასხვა აქტივობებში მონაწილეობას, ასევე ვიღებთ ზოგად ცოდნას. ტრენინგები გვიტარდება სხვადასხვა თემებზე, სხვადასხვა შემეცნებით თემებზე, როგორც არის მაგალითად გუნდური მუშაობა, ასევე შეშენ პირებთან დაკავშირებით და სხვადასხვა. ანუ ბევრის მომცემია ეს ტრენინგები. CYN-ის კვირეული გორში, მგონია რომ ჩემთვის და არა მხოლოდ ჩემთვის, ყველა ახალგაზრდისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი უნდა იყოს, იმიტომ რომ შევიძენთ გუნდური მუშაობის უნარჩვევებს ჩვენსა და შეშიმპირთა უფლებების შესახებ უფრო მეტ ინფორმაციას მივიღებთ და მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი სამომავლო ზოგადი განათლებისათვის.